არსებობს ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს წესდემა, სადაც წერია, რომ ამ უწყებას არ შეუძლია პროპაგანდისტული საქმიანობის წარმოება ამერიკელ ხალხში. 2016 წელს პრეზიდენტ ობამამ მიიღო კანონები, რომლებმაც ფაქტობრივად კარი გაუღო ოპერაციას Mockingbird და ამის შემდეგ სადაზვერვო სააგენტომ კვლავ დაიწყო პროპაგანდისტული საქმიანობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. როგორ აკეთებენ ამას ამჟამად? დაზვერვის მაღალჩინოსნები ან ადამიანები, რომლებიც სადაზვერვო სფეროსთან არიან დაკავშირებულები, ცნობილ გაზეთებს და ჟურნალებს უდგანან სათავეში. მაგალითად, ნო შლიკმანი, რომელიც ხელმძღვანელობს Rolling Stones და მანამდე Daily Beast-ში მუშაობდა. Daily Beast ჯონ ავალონი ხელმძღვანელობს, რომელსაც ღრმა კავშირები აქვს დაზვერვის სამსახურებთან. ისეთი ჟურნალისტები კი, როგორიცაა Smithsonian და National Geographic, Nature, Washington Post, New York Times კომპრომეტირებულები არიან სადაზვერვო სააგენტოს მიერ. ჩვენ ვიცით Twitter-ის ფაილებიდან, რომ ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოს და გამოძიების ფედერალურ ბიუროს ჰქონდა პორტალები Twitter-ში და Facebook-ში, რომლის დახმარებითაც ინფორმაციით მანიპულირებას ეწეოდნენ. ხდებოდა იმ ადამიანების წაშლა, რომლებიც მათ არ მოსწონდათ, მათი დაშინება და გააჩუმება. ეს ხდებოდა სოციალურ მედიაში, რაც შეეხება ოპერაცია Mockingbird, ის იყო მიმართული ამერიკელი ჟურნალისტების კომპრომეტირებისთვის, გადაბირებისთვის. საუბარია დაახლოებით 400 ჟურნალისტზე, რედაქტორზე, ყველა დიდი გამოცებიდან. ანუ ისეთების როგორიცაა New York Times-ი, Washington Post-ის ჟურნალისტებიც იყვნენ კომპრომეტირებულები. რას გულისხმობ თქვენ სიტყვა კომპრომეტირებაში? ანუ ან გამოცემების მაღალჩინოსნები, რომლებიც სადაზვერვო სააგენტოზე პირდაპირ მუშაობდნენ, ან მასთან რაღაც საიდუმლო გარიგება ჰქონდათ, CBS, ABC, NBC და 1975 წლის შემდეგ, როდესაც ეს გამოაშკარავდა და როდესაც ეგრეთ წოდებული საეკლესიო კომიტეტის მოსმენა გაიმართა, ცენტრალურმა სადაზვერვო სააგენტომ პირობა დადო, რომ ის ამერიკელი ჟურნალისტების კომპრომეტირებას აღარ გააგრძელებს, მაგრამ ის განაგრძობს მსოფლიოში ჟურნალისტების კომპრომეტირებას, გადაბირების პროგრამას. და დღეს ცენტრალური სადაზვერვო სააგენტო არის ჟურნალისტიკის უმსხვილესი დაფინანსებელი მსოფლიოში და დღეს რა ხდება? ისინი ჟურნალისტებს აფინანსებენ UNDP-ის დახმარებით. ყოველ საღამოს, როდესაც მე ვიძინებ, სწორედ ამაზე ვფიქრობ, რა უნდა მოვხერხო ამ სააგენტოებს, როდესაც მე პრეზიდენტი გავხდები. ძალზე აღელვებული ვარ ამ საკითხით.